ვერ ვიჯერებ რომ ჩემი მოგვასწადე. ო, თავს დამნაშავად ვგრძნობ. ხომ გითხარი, მისის უვერი მოვიდა და ყურადღება გამაფანდა. შემეშალა. შეესტომებს როდიდან უშვებ. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ მომბეზრდა, სულ ასეთი უნაკლო რომ ხარ. თმა უჩვეულოდ გაქვავებული რომ გაქვს. მომბეზრდა დილით ლოგინს იქამდე რომ ალაგებ, სანამ სააბაზანოდან გამოსვლას მოვასწრებ. თითქოს გარეუბნის თვალთმაქცი დიასახლის იხარ. მარგალიტების ხელსაბამით და ასეთ ფრაზებს ამბობ. ჰენდერსონების ერთი სადილი გმართებს. მე რომ შემიყვარდა ის ქალი სად არის? რომელიც ტოსტებს სვავდა. რძეს მუყაოს ყუთიდან სვამდა. დაიცინოდა. ის მჭირდება. და არა ეს ცივი სრულყოფილი არსება, რომ ლადაც იქეცი. ამას წყალი სჭირდება. ბრი ხუთი წუთის მანძილზე სააბაზანოში ჩუმადდიროდა. მისმა ქმარმა ვერც კი გაიგო. რადგან იქიდან გამოსული ბრი ისევ სრულყოფილი იყო.